კაროჩე, მოდი ხალხს გავუზიაროთ, რავი, ჩვენი განცდები, ესე იგი, ხო, აი ძალიან მაგარი იყო. დაშვებით. ჰა? რაო? რა? გამოვდივარ შენში, რა გჭირს? გავიგეთ, ხო. რა შთაბეჭდილებები გაქვთ? ძალიან ლამაზია რა, რა ვიცი, შოკში ვარ. ძალიან მაგარია. ძალიან კარგი. ჩვენც ახლა მაგას ვლაპარაკობთ ზუსტად. გაგვითიშა. კაროჩე, ჩამოდით ხალხნო. აი ესე ისეინეთ ხოლმე, ნუ დაჯდებით სახლში რა, ანუ კომპიუტერს ნუ ჩაუჯდებით ხოლმე რა, ფეისბუქები და კაროჩე რაღაც თემა, ხო ხვდებით რა, ანუ გამოდით რა, ახალგაზრდები ხართ, სანამ შეგიძლია. გატასავდით რა, ხან ექი წადით, ხან აქე წადით, კაროჩე. სანამ შეგიძლიათ ხალხო, სანამ შეგიძლიათ. გადაიღეთ და გაგვიზიარეთ თქვენი, რავი მე, ის ადგილები სადაც გისწორდება, რავი. ჩვენ ჩვენსას შევეცდებით. ჩვენ ჩვენსას გავაზიარებთ და ესე თქვენ აქ წამოხვალთ და თქვენც აქაურს ნახავთ. გავცვალოთ სიამოვნებები, გრძნობები და მშვენიერია რა. ჩამოდით. მაგრად გაგისწორდებათ ძალიან რა.